ნახეთ მიგვესტუმრა. ჭიტა. მამა. როგორ ხარ? დილოცა დავადების დღეს. აი შენი საჩქარი, მიდია მოგიწონება. მადლობა ჯიმ. რომიცადე როგორ ვარ? შენასვაშულაში გადახვედი სასწავლებლად, წაღლი სულ დაცარიობდა. ხო მართლა, გარეთ უნდა ხარ, შემოდი. მარტო სულას არ მოსულარ, ჩემი ცაკა. ჯემ, შემოვიდო, ძალიან გამარჯვებით. ახლა მენდარჩით რამოდენიმე. თან კელი გაგუმასუნწდება. ხო მართალი ვარ? რა თქმა უნდა. ამ დილით თითქოს გულმამრიგზო და თქვენი საყვარელი კერძი მომამზადე. რა კერძი? ეგ სიურპრიზია. ვინ არის კალფონია? მამინდა. ჭიტა, როგორ ხარ? ძალიან მომენატრე. როგორ ხარ შვილები? მოგიყავით ახლა ისეთი არაფერი მამიდა. მე კი ის უფრო მაინტერესებს რა ხდება ამ ქალაქში. ჭორებზე და აქაურამებზე არაფერს გწერთ ხოლმე. მამიდა, შენ ციმეძე ვარ, მისი 15 წუთში ყოფილს მომუყარ. ო, აბარაგეთ, ალბათ ხმენია მე რეჟისორებს და ძალიან სევდიანია. გადაემართათ. გაიყანი, გულმოცოდებით გადაცაიდეს სიაში საპირისპირო მხარეებზე დასწრენ. ხო მართლა, მის მოდიმ გადაწყვეტენ ყოლების მაღაზია ნიუ-იორკში გახსნას. ანუ გვეყვა ახლა ამ თემაზე საუბარი. როგორ მიდის საქმეები, ჩემო შვილები? კარგად, ჩემი ფინანსური კომპანია იდეალურად მუშაობს. ჩემ მარკეტზე შემიძლია იმავე თქმა. ალბათ გამოიშნებთ ერთისთვის ინვესტორ. ვინ? გამოცანა იმის გამოცანაა, რომ უნდა გამოიშნდა. პასუხი დავფიქროთ არ უნდა იკითხო. ჩემ პატარა ბავშვი იქცა. დიდი შემოვნებით უყურებთ თქვენს გიგავას, მაგრამ მე ძალიან მენდერს. ინვესტორი ჯი. კარგით რა გაეწყობა. დილ ხარის ინვესტორა. რა კარგი სონია, კელ. კელს ხომ ჩემი საყვარელი ნამცხვარია. რა თქმა უნდა. ამ ნამცხვარმა და დილის სახლის ხსერებამ ჩვენი ბავშვობა გამახსენდა. რასაც საცნობები ვიყავით, როცა იმ სახლის ეზოში შესვლა, გმირობად მიგვაჩნდა. გმირობის სახზე ამბო? მართალი ხარ, გახსოვს ჩემი დედის წინაშე გმირობა რომ ჩაიდინე? სანაძლეო? სწორად მიხვდი. აგმირობა, მასანაზლეო, მე რომ არაფერი იმ დღის შემდეგ 30 წელი გავიდა და ჯერ შენ კიდევ არაფერი არ იცი. ყველაფერი ასე დაიწყო. იმ ზაფხულს მედრილმა და ჯემამ ბევრი ვიხარიცეთ. წაკითხulis მიხედვით სპექტაკლებს ვდგამდით. რედლების კამიდამოს თვალს სურვალდებდით, მაგრამ ძალიან გვაინტერესებდა როგორც ცხოვრობდნენ. ბოლოს გადაწყვეტეთ ეს სახლი უფრო ახლიდან გაგვესტნო და იქ შეპარო ცადებ. დილი ჯემს ერთ ხაჩერდულში 2 ტომის სვიფტის გაცვლა შეხვიდა. საბოლოოდ ჯემი დათანხმდა და ეზოში შეიპარა. გახსოვს კედელს ხელი რომ შეახედა შეშინებულმა ჩვენთან ერთად რომ მოკურცხნა. მართლა ძალიან ნაკვირაკებულები ვიყავით. ისიც კი მოგოჩვენა რომ სახლში დარაბა ოდნავ შეირხა. აჰა, ახლა გასაგები, აი თუ რატომ მივყავით? რატომ მიყავით იმ ძაღლს ასეთი აფორიაკებული? მაინც როგორ ვწდებოდით არტურში არა? მართალი ხარ, ჩვენი ბრალია. იზით მაგ თემაზე საუბარი არ გიქს. ადამიანის განსჭა ფორმალურად მხოლოდ იმიტომ რომ ის ასწავლულია არ შეიძლება. მამა გახსოვს? თოვლიანი მეიკომი, სამყაროს აღსასრული რომ გვეგონა. სკოლაში სიარული რომ არ მიყვარდა. რას არ ვაკეთებდი, რას არ ვითვისებდი, უწმაწურ სიტყვებსაც კი ვამბობდი, იმ ბუნდოვანი მოსაზრებით რომ შენ სკოლაში აღარ გამიშვებდი. მართლა ძალიან სასაცილო იყანა ხინჭი. გახსოვს ჩემი სკოლის პირველი დღეები? ბუნდო. მოდი გავიხსენოთ. აბა, ვინც ის გადაწერა? მას ჯილოიზაფი? ABCD. მამაშენს გადაეცი, მუღარ გასტანო, საერთოდ კითხვაში ხალხი იბიძვის. მამაჩემ ჩუბის არაფერი სწავლობია. მაშინ გასწავლა, ცხადია ვიღაცამ გასწავლა. აბა, დაბადებიდან ხომ არ დამყავდა, გაზეთების კითხვის უნარი. რა ვიცი, ჯემი ეგრე ამბობს და. მას გადაეცი მამას, კითხვა შინ აღარ გასწავლოს. ბატონო, ის რომ მამაშენმა არ იცის კითხვა როგორ უნდა გასწავლოს, ახლა შენი ადგილი დაიკავე. სამცხარია. დაგხვდა მას. დაგხვდია. რომ ჩავარეთ თავზე ამოაწყოს და წყალი. რა თქვია შო? მისმენე? თქვენ არის სიმული. კარგი ბარეს. მე მგონი უკეთ იქნება თუნდაც წავა. ხარი უნდა დაიყო. გარდა ამისა, ხალხში მოსხონდე, ანიც უნდა დაიყო. რა ხომ არ გქონდა თქვენი ხარეთ ის ვიდეოში. სწორად არა, სწორად ახალმოიწა. აბა ძალიან გამოძება სკოლაში ყოფნა. მესამე დღეს პირველი კლასის პრობლემა ყოფილა და კლასი იყო. ჩემ შეიძლება მეორე კლასი დაიწყო. ხა, ბარიც. ხილად. ესეთ მანის გავუწევთ ესეთ უზნეოდ ხაზახალებული ბავშვი რასაც ჩაიდეს. ბარის ახლავე და სწორი დირექტორს დავუძახეთ. გამშვიდით მას. მიდი მოახსენე. შენ ერმა თქვენ მოხოცავმა რა უნდა მასწავლოთ ძალიან მაინტერესებს. ერთი არ დაიმახსოვრე. ეს შენ კი არ გამაგდი. ხოშ მაგდამიდიო. გაიგე? მამა ძალიან გთხოვს,
სკოლაში ნუ გამიშვებ. შენ ხომ სკოლაში არ გივლია და შენ და ძიაჯექს ყველაფერი პაპამ გასწავლე. ხო და მეც სახლში დავჩები და შენ მასწავლე ყველაფერი. არ შემიძლია. მე შემოსავალზე უნდა ვიზრუნო. გარდა ამისა, სკოლაში არ მიგაბარებს ციხეში ჩავსვლა. სკოლაში თუ ერთად ვეღარ წავიკითხო. მას შეგაის რაც გაწუხებს ხომ? დიახ. შენ თუ იცი კომპრომისი რა არის? კანონიდან გადახვევა? არა. ეს არის ორი მხრივი დათმობის შედეგად მიღებული შეთანხმება. ახლა ვიაგიხსნე როგორ უნდა ვიმოქმედოთ. თუ შენ დათმობაზე წახვალ და სკოლაში ივლი, ჩვენ ყველა საღამოს ჩვეულებისამებრ დავსვდებით და წავიკითხავთ იმდეს, რადგანაც გინდა. მოვიდით თუ არა? მოვიდით, აბა რა? შეზღიდა იცოდი, აჯიბებს თუ ჩვენ პირობას სკოლაში არ გაამხილ. თვითონ რატომ? იცი რა, შეიძლება ჩვენი შეთანხმება ვინმე დედამიწად გათვისნობიერებულმა პირმა მიზანში წელად არ მიიღოს. რა თქვი? მართალია მე სკოლაში არ მივია, მაგრამ თუ მის კეროლაინი გაიგებს რომ მე და შენ ხამხამობით ვკითხულობ, აუცილებლად გადამემტერება. მე კი შლოთ არ მინდა რომ გადამემტერებს. მართლაც ძალიან უსწაურხელი იყო მის კეროლაინი. Almost flew, almost doing things we used to do. There's a girl here and she's almost you, almost all the things that you promised with your eyes, I see in hers too. Now